წინა ვიდეო ავიდა მეგობრებო 6 ლაიქზე და 50 ნახვაზე, რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას გიხდით ყველას. დღევანდელ ვიდეოში კი ვაპირებ, რომ განვიხილოთ ჩემი Brawl Stars აკაუნთი, პინები, სკინები და საერთოდ ყველაფერი. ასე რომ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ. ჩვენ კი მოდი უკვე დავიწყოთ. ეს არის ჩემი Brawl Stars აკაუნთი, ვარ 81100 თასზე. მაქვს ასევე Brawl Pass-ი ნაყიდი. შევქმნი აკაუნთი 2020 წელს და მაქვს საკმაოდ კაი სტატები. მოდი პირველ რიგში ტიტულებს განახებთ, აი ესეთი ტიტულები მაქვს ბრაულერების და Brawl Pass-ების. პინებიც მაქვს საკაიფოდ, ნუ ეს განსაკუთრებული პინი არის, რადგან 5 ევრო გადავიხადე ამაში. ესეთი ლამაზი პინები მაქვს და მოდი უკვე გადავინაცვლოთ ახლა ყველაზე მთავარში, სკინებში. ნუ პირველი მყავს სტუ 1100 თასიანი, სტუზე მყავს ეს სკინი, სანტა სტუ, დანარჩენი ბანძის სკინები. ბაირონზე White არის, რომელიც რანკედიდან დავაგდე, ასევე მითიკ სკინი მაქვს და ეს ორი ეპიკი. აქედან ჩემი ფავორიტი არის ეს სკინი, მაგრამ მოდი ეს მეყენოს იდეაში. შემდეგი არის მორტისი, რომელზეც მყავს ლამბეტ მორტისი და ასევე კიდე ერთი დემონის სკინი, ასევე მეჩა მორტისები, რომელიც ვიყიდე 150 ჯემად, როკაბილი მორტისი და როგვე მორტისი. შემდეგი არის მენდი, რომელზეც მაქვს მეჩა მენდი, ეს სკინი ავიღე ბრაულ პასიდან, მაქვს ასევე ჰამბოკ მენდი, მაგმა მენდი და ეს რანკედის სკინი. შემდეგი არის ფრენკი, რომელზეც მაქვს ვანარა ფრენკი, ეს ძალიან კაი სკინი არის, 200 ჯემად ვიყიდე და მაქვს Holiday Party ფრენკი, რომელიც წინა ვიდეოში გავტესტეთ. შემდეგი არის ბული, ბულზე მაქვს ბი800, რომელიც ლოლას ბრაულ პასის სკინი არის და ძალიან იშვიათია. მაქვს ბარბარიან კინგ ბული, რომელიც ასევე იშვიათია და ესეთი უმაგრესი სკინები. შემდეგი გვაქვს ტარა, ტარას მაქვს სამი ეპიკ სკინი, რეჯ ქვაიტ ტარა, რომელიც e-სპორტის ყურებისას ავიღე, ურბან ნინჯა ტარა და მის ფორჩუნ ტარა. შემდეგი არის ჯინი, ჯინს მაქვს Evil ჯინის სკინი, ასევე Swamp ჯინი, ეს Angel ჯინი და Dark Samurai ჯინი. ნუ აქედან ჩემი ფავორიტი იქნება ალბათ Swamp ჯინი, იმიტომ რომ იშვიათი სკინია. შემდეგი არის სპაიკი, სპაიკზე მყავს საკურა სპაიკის სკინი, ასევე ლოგმა სპაიკი და სპირო სპაიკი. ნუ ჩემს ფავორიტი რა თქმა უნდა იქნება ლოგმა სპაიკი, იმიტომ რომ საახალწლო სკინი არის და წელიწადში ერთხელ გამოდის. ნიტაზე მყავს Rain Bear ნიტა სკინი, რომელიც აგრეთვე წინა ვიდეოში გავტესტე. შემდეგი არის აქ Whale Watch ნიტა, ეს შიბა ნიტა და Gummy Bear ნიტა. რა თქმა უნდა ეს სკინი იქნება ჩემი ფავორიტი აქედან. გეილზე მყავს Nutcracker გეილის სკინი და ასევე ეს ორი epic სკინი და რა თქმა უნდა ეს არის ჩემი ფავორიტი. Dynamike-ზე მაქვს Sugar Bomb Mike-ი, ასევე აი ესეთი სკინები. ეს რა, ეს არის თუ არ ვცდები რანკედის სკინი. აი ესეც რანკედის სკინი არის და ნუ ეს საახალწლო. ბიზე მყავს Gold Neko B, ასევე Archie B, ეს B Byte და ასევე AE-ი, რომელიც საშინელად არ მომწონს. შემდეგი არის გრიფი, რომელზეც მაქვს Say Lifer გრიფის სკინი, ესეც წინა ვიდეოში ვიყიდე. მაქვს High School გრიფის სკინი, რომელიც ძალიან იშვიათია და ასევე ნუ ეს chest გრიფი, რომელიც 5000 ბლინგი ღირს. შემდეგი არის მაქსი, რომელზეც მაქვს 150 ჯემიანი ქონი მაქსი, ასევე ეს სკინი და აქ ლეოპარდ მაქსები. და შემდეგი არის უკვე ლუ, ლუზე ბურგერ ლუ მყავს, ეს Tombstone ლუ. ბასტერზე მყავს კროკოდაილ ბასტერი, ასევე Brawl Pass-ის Chainsaw ბასტერი და მოკლედ ხო. სემზე მყავს იეტი სემი, Brawl Pass-ის სეზარ სემი და მეტი არაფერი. ფენგზე მყავს კაბოჩა ფენგის სკინი, ოქტო ფენგიც, შელიზე მყავს Brawl Pass-ის სკინები, ასევე უფასო სხვა ბასტერის და აი ეს შელის სკინი. შემდეგი არის პარაგონ მეჩა კოლტი, ანუ კოლტი არის შემდეგი. მყავს კორსაირ კოლტი, ასევე ბანანა კოლტი და მეჩა კოლტი, რომელიც დავაგდე, ეს ძალიან მაგარი სკინია. ბროკზე მაქვს Rocket Brownie, რომელიც ძალიან საყვარელი სკინია, ასევე მაქვს 2020 წლის old school ბროკი, რომელიც აღარ არის თამაშში. ასევე გვაქვს Brawl Pass-ის სკინები და მეტი აღარაფერი. შემდეგი არის El Primo, რომელზეც მაქვს უმაგრესი El Tigro სკინი, რომელიც აი El Primo-ს საუკეთესო სკინია ჩემი აზრით. ასევე El Rey Primo, El Versodo, El Atomico და უამრავი სკინები, ნუ ეს სპანჯბობის უფასო იყო. შემდეგი არის რიკო, რომელზეც მაქვს Loaded Rico, ასევე Final Boss Rico და აქ ასეთი Hyper Charged სკინები. ნუ აქ ჩემი ფავორიტი რა თქმა უნდა Loaded Rico-ა. კარლზე მაქვს კაპიტანი კარლი, მეტი არაფერი. ჯექიზე ჯექი კუქი მყავს, რომელიც არის ძალიან საყვარელი სკინი და ასევე რანკედის Wave Hooper ჯექი. შემდეგი არის გასი, გასზე World Champion გასი მაქვს, რომელიც ჩემი აზრით თამაშის საუკეთესო სკინია და გასი მაქვს ყველა სკინი რაც კი არსებობს. ეს არის ეს გასი ბალუნ სალი, ასევე ჰელოვინის და უილ სალი, რომელიც წინა სეზონიდან დავაგდე.. პაიპერზე ლუნარ პაიპერი მყავს, ასევე მარიპოზა პაიპერი, ჩოკო პაიპერი და კიუპიდ პაიპერი. ნუ აქედან სამივე სკინი ძალიან მომწონს, ასე რომ არ ვიცი რომელია ჩემი ფავორიტი. ედგარზე კი არა, ხო, ედგარზე მაქვს ორწუთში ედგარი, რომელიც არის ძალიან მაგარი და იშვიათი სკინი, ასევე დოქტორ ედგარი. შემდეგი არის კოლეტი, რომელზეც მაქვს გლადიატორ კოლეტი, ეს ბრაულ პასის სკინი, ინსპექტორ კოლეტი, ასევე ტოკაცუ კოლეტი თუ რაღაცა, რომელიც ჩელენჯის დახურვის შემდეგ ავიღე და ეს დევილო კოლეტი, ასე რომ ვთქვათ. შემდეგი ყავს ბელი, ბელზე კორალ ბელი მყავს, ასევე ეს დრაგონ ბელი, ივი ბილი. შემდეგი არის ლოლა, რომელზეც მაქვს იშვიათი ბრაულ პასის რებელ ლოლა, კიცუნე ლოლა და კობრა ლოლა. მეიზე განსაკუთრებული არაფერი მაქვს, ნუ რაღაცა 5000 ბრინგიანი მეიზის სკინი. შემდეგი არის პერლი, Dark Key პერლი არის, რომელიც სუპერ რეარ სკინია. ანჯელოზე მაქვს ტენგუ ანჯელო, ასევე დაინოს ანჯელო თუ რაღაცა, ეს არის ეპიკ სკინი, ხოლო ეს არის სუპერ რეარი. ბაზზე მაქვს ბაზეტი, ასევე ბრაულ პასის სკინები, ფიშმენ ბაზი, რომელიც უფასო იყო Supercell Store-დან და გოძილა ბაზი. შემდეგი არის ჯანეტი, მაქვს ორასჯემიანი სკინი, ასევე Dark Fairy ჯანეტი, ეს სკინი და ეს Subway-ის სკინი, დიახ. შემდეგი არის Gray, Giant Hop-ის Gray მაქვს, ასევე აი ეს უმაგრესი სკინი და ყველაფერი კაი მაქვს გრეიზე მოკლედ. ჩარლიზე მაქვს Brawl Pass-ის როუზი ჩარლის სკინი, ლილიზე მაქვს ანჯელილი, რომელიც რანკედიდან დავაგდე. კლენსიზე არაფერი არ მყავს იდეაში, იმიტომ რომ კაი სკინები არც აქვს. მოუზეც არაფერი არ მაქვს, ქროუ არის შემდეგი, რომელზეც მაქვს მეჩა ქროუ, ასევე ნაით მეჩა ქროუ და აი ეს კაპიტანი ქროუ. შემდეგი არის ლიონი, ლიონზე მყავს სალი ლიონი, დაინო ლიონი კიდევ და ეს რანკედის სკინი არის. შემდეგი არის სენდი, უბრალოდ სენდი, რომელზეც ყავს სენდი კოია, ნაითმეარ სენდი და ასევე ბრაულ პასის სკინები სამივე. შემდეგი მყავს მეგი, მეგზე მეგალოდონ მეგი მყავს, რომელიც ვიყიდი 200 ჯემად, ასევე ჯეგუარ მეგი, ეს სპირიტ მეგი და ეს რაღაცა მარტირ მეგი თუ რაღაც. შემდეგი არის სერჯი, რომელზეც მქონდა ნაყიდი იდეაში ბრაულ პასი, ნუ ყველაზე მქონდა თითქმის ნაყიდი. ეს სკინები მაქვს სურჯზე. ჩესტერზე Moon Guardian ჩესტერი მყავს, ასევე ეს Spirit ჩესტერი და ლოკი ჩესტერი. შემდეგი არის კენჯიზე არაფერი არ მაქვს, ბიბიზე გეიმერ ბიბი მყავს, რომელიც აგრეთვე 200 ჯემად ვიყიდე. მაქვს კურს Pirate ბიბი და ბიბი RG, რომელიც 150 ჯემად ვიყიდე. შემდეგი არის კორდელიუსი, აქ მაქვს სპორტიმინ კორდელიუსი და ოდინ კორდელიუსი. შემდეგი არის კიტი, კიტზე ბრაულ პასი მქონდა აგრეთვე ნაყიდი, ეს მყავს ლოკპიკ კიტი და ბრაულ პასის სკინები. კაზეზე არაფერი მაქვს, იმიტომ რომ ახალი გამოსული ბრაულერია. შემდეგი არის ბო. ბოზე მქონდა ნაყიდი აგრეთვე ბრაულ პასი, King Star Tour ბო მაქვს, ასევე Overlord ბო და Light მეჩა ბო. შემდეგი არის MZ, MZ-ზე მაქვს Super Fun MZ და ასევე ბრაულ პასის სკინები, რომელიც ნაყიდი მქონდა აგრეთვე. ამბერზე Bubble Trouble ემბერი მაქვს და ასევე ამბერ დე ლა ვეგა, რომელიც ძალიან მაგარი სკინია დღემდე. პენიზე მაქვს Smuggler პენი, რომელიც აი ერთადერთი და უმაგრესი სკინია, ძალიან იშვიათი და ძალიან ლამაზი. ასევე მაქვს Dark Bunny პენი. შემდეგი არის ეში, ეშზე პინატა ეში მაქვს, ასევე სახატლო კრამპუს ეში და ეში ბოი. ბარლიზე მაქვს ასევე Sway Master ბარლი, რომელიც ძალიან ლამაზი სკინია და ბარლის საუკეთესო სკინი. აგრეთვე მაქვს Maple ბარლი და Unicorn ბარლი. შემდეგი ყავს მელოდი, რომელზეც მაქვს Pump It მელოდი. აგრეთვე Harry მელოდი და ხო. დერილზე ასევე Dumpling დერილი მაქვს, რომელიც ძალიან იშვიათი სკინი არის და ახლა არასდროს გამოდის ეს სკინი შოპში. ასევე მაქვს ეს სკინი Mega Box დერილი და Omega Box დერილი. შემდეგი არის დრაკო, რომელზეც მაქვს ედი დრაკო და მეტი არაფერი. როზაზე მაქვს მონტის როზა, ასევე ქოქო როზა და ეს სკინი. შემდეგი ყავს ივი, ივიზე სპაიკი ივი მყავს და მაზერ ევა, შეიძზე არაფერი, გრომზე მყავს პროტექტორ გრომი, რომელიც ძალიან ლამაზი სკინი არის. შემდეგი ყავს ლარი და ლორი, რომელზეც მაქვს გლიჩ ლარი და ლორი და საკმაოდ კაი სკინია სხვათა შორის. 8-bit-ზე პიანო 8-bit-ი მეტი არაფერი, მეიფლზე არაფერი, ნანიზე სალი ნანი, რომელიც ვიყიდი 40 ჯემად. ჯესიზე ტანუკი ჯესი მყავს, ასევე Shadow Knight ჯესი და Dragon Knight ჯესი. შემდეგი Dog-ზე მაქვს True Gold სკინი, რომელიც უფასოდ იყო და ასევე Night Dog-ი, რომელიც აგრეთვე უფასოდ გამოვიდა. რაფსზე მაქვს Teen Rafsi, რომელიც კაი სკინია ძალიან და Halloween-ის არის აგრეთვე, ეს დავაგდე Halloween box-იდან თუ არ ვცდები. არტიზი არაფერი არ მაქვს და მისტერ პიზა მაქვს უკვე ქანთ პენგულა, რომელიც ჰელოუინის სკინია და ასევე დრამბა ეს სკინი მაქვს, კიდე ეს მაქვს და ეს კაი სკინი არის, 5000 ბლინგად ვიყიდე. ჰენკზე როდეო ჰენკი მაქვს და ეს სკინები. აი ეს კაი სკინი წოდს შორის. შემდეგი არის მიკო, მიკოზე არაფერი, ვილოუზე სკორპიონ ვილოუი, ჩაკზე მაქვს ეს ელექტრო ჩაკი, პოკოზე 200 ჯემიანი სკინი მაქვს, ასევე აი ეს Quiet Flank პოკო მაქვს და Trash პოკო. სპრაუტზე ლუნა სპრაუტი მაქვს, რომელიც სპრაუტის საუკეთესო სკინია ჩემი აზრით. ბონიზე ემპრეს ბონი მაქვს, ასევე ეს სკინი და მეტი არაფერი. ბერიზეც არაფერი, სკვიკზე მაქვს უკვე Go Squeaky და მეტი არც არაფერი. პემზე მაქვს პუდრიდ პემი, რომელიც აგრეთვე ჰელოუინის სკინია. ოტისზე არაფერი, ტიკზე მაქვს Snowman ტიკი და ასევე Brawl Pass-ის სკინები. შემდეგი არის ამაზეც არაფერი არ მაქვს, არც ამაზე, ახალი ბრაულერები არიან. ჯუჯუზე Queen ჯუჯუ მაქვს, რომელიც კაი სკინია. ჯიჯიზე 200 ჯემიანი სკინი მაქვს, რომელიც აგრეთვე დავაგდე. სფინქსზე არაფერი, არც ჯაიონგზე. შემდეგი არის Night Lumi, ნუ ლუმიზეც არაფერი მაქვს. ზაგიზეც არაფერი, ნუ აქ High Score მინა არის აქ 200 ჯემიანი სკინი, რომელიც უფასო იყო და ნუ არც ტრანკზე არ გვაქვს რამე. ეს იყო ჩემი აკაუნთი, იმედია მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო. დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და კიდე მინდა გითხრათ, რომ თუ ეს ვიდეო ვალ 10 ლაიქზე, ვინც დამიმატებთ მეგობრებში, ყველას დაგააცეპტებთ. ასე რომ გემშვიდობებით და დროებით.